მე ვარ გიორგი დაცუკიშვილი და წარმოგიდგენთ Microsoft Word 2016-ის ვიდეო გაკვეთილებს. ჩვენი ეს ვიდეო ეხება ტექსტის გასწორებას. ტექსტი, რომელიც აკრეფილი გვაქვს დოკუმენტში, მოცემულია ეკრანზე ამ შემთხვევაში, უნდა გასწორდეს რამდენიმე ნაირად. შესაძლებელია გასწორდეს რამდენიმე ნაირად. პირველი ეს გახლავთ ტექსტის გასწორება მარცხენა მხარეს, აი როგორც ხედავთ, მარცხენა მხარეს სწორია, ხოლო მარჯვენა მხარეს შეწეულია. ტექსტის გასწორება შუაში, როცა ცენტრირებულია ტექსტი და თანაბარ მანძილზეა გადასული დოკუმენტის სიტყვები, ანუ ხაზის სიტყვები და ასევე მარჯვენა მხარეს გასწორება, სადაც ეს მხარე სწორდება თავისით. ან ორივე მხარეს გასწორება justify, რომელიც აქედანაც და აქედანაც ხდება. იგივე ბრძანებები შესაძლებელია კლავიატურაზე ხელით დაჭერით. Ctrl R არის right, Ctrl L არის left, Ctrl E არის center, ანუ შუაში და control G არის გასწორება justify-ის რეჟიმში, ანუ ორივე მხარეს. იგივე პარამეტრები შეგვიძლია შევასრულოთ პარაგრაფის advanced ნაწილიდან, სადაც გამოსულ პარაგრაფის მენიუში თქვენ შეგიძლიათ general alignment ნაწილში შეარჩიოთ left, center, right და justify.